ჭიათურის კულტურის ცენტრის მხარეთმცოდნეობის მუზეუმში ღონისძიება ევროპული მემკვიდრეობის დღეები 2019 გაიმართა. კონფერენციის თემა ქართული ტრადიციული ფოლკლორი ევროპის ცივილიზაციაში იყო. ასევე წარმოდგენილი იყო ქართული ეროვნული სამოსი. კულტურის ცენტრთან არსებულმა სამხატვრო სკოლა ნიკალას აღსაზრდელებმა ჩანახატი ჩვენ ვხატავთ ევროპას წარმოადგინეს. ღონისძიება ჭიათურის მუნიციპალიტეტის მერიის ორგანიზებით და ჭიათურის კულტურის ცენტრის კულტურული მემკვიდრეობის დეპარტამენტის ინიციატივით გაიმართა. კონფერენციას მუნიციპალიტეტის მერიისა და მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს თანამშრომლები, ჭიათურის საჯარო სკოლების, ისტორიისა და ხელოვნების პედაგოგები ესწრებოდნენ. ევროპის მემკვიდრეობის დღეებს ევროპის კულტურული კონვენციის ხელმომწერი 50 ქვეყანა ყოველწლიურად აღნიშნავს. ეს ინიციატივა 1991 წელს ევროპის საბჭოს მიერ დაფუძნდა. მისი მიზანია ხელი შეუწყოს საერთო ევროპული ღირებულებებისა და მემკვიდრეობის შემეცნებას და პოპულარიზაციას. წელსაც კულტურის ცენტრის მხარეთმცოდნეობის მუზეუმი გამოეხმაურა ევროპის მემკვიდრეობის დღეებისადმი მიწვენ ღონისძიებებს, რომელიც ფართო მასშტაბით აღინიშნება საქართველოში. მთლიანად 100-მდე ღონისძიებაა დაგეგმილი. თვითონ ეს დღეები 1995 წლიდან უკვე მასშტაბურ ხასიათს ღებულობს. ჩვენი ჭიათურაც ყოველწლიურად 2015 წლიდან უკვე ეხმიანება აღნიშნულ თარიღს. კულტურის განათლების, მეცნიერებისა და სპორტის სამინისტრო ყოველწლიურად სხვადასხვა თემას გვთავაზობს. წელს თემა გახდათ ხელოვნება და გართობა და ამ მხრივ პროექტში ჩვენთან ერთად მონაწილეობა მიიღო ქალბატონმა ნონა თუთარაშვილმა და წარმოადგინა ეროვნული სამოსი. თემა თვითონ ჩვენი გახდათ ქართული ფოლკლორი ევროპულ ცივილიზაციასთან მიმართებაში და ჩვენ ამ პროექტების ხორჩესხმით ვცდილობთ რომ კიდევ ერთხელ დაუდასტუროთ ევროპას და ზოგადად დასავლეთს ქართული ხალხის არჩევანი, ამ არჩევანის ისტორიული ფესვები, ერთის მხრივ და მეორეს მხრივ მისი აქტუალობა და მნიშვნელობა. ტრადიციულად გრძელდება ევროპის კულტურის მემკვიდრეობის დღეები. ამ კონფერენციაზე ჩემი თემა გახლდათ ქართული ეროვნული სამოსი, როგორ ვიმკვიდრებს თავს საქართველო ევროპაში, ჩვენი ტრადიციებით, კულტურით, ხელოვნებით. განსაკუთრებული ყურადღება გავამახვილე ჩვენს ისტორიულ სამოსზე, მაგრამ ჩვენი ისტორიული სამოსი როგორ იმკვიდრებს თავს თანამედროვეობაში, ანუ განსაკუთრებით ვისაუბრე საელჩოებში ტრადიციული სამოსით, როგორ არიან უკვე ჩვენი ელჩები, როგორ შემოდის ცხოვრებაში. ვიცი რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში უკვე ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ქართული თექა და არიან კომპანიები, რომლებიც გათანამედროვებული ვერსიებით მუშაობენ, ისე რომ საკმაოდ ლამაზად წარმოჩინდება სამოსში ისტორიული შტრიხები თანამედროვეობასთან ერთად. ასეთი ტიპის ღონისძიებები კი ხელს უწყობს ჩვენს დამკვიდრებას ევროპულ სივრცეში, რა თქმა უნდა, და ჯერა რომ მომავალი წლიდან კიდევ უფრო ფართო მასშტაბით ჩაერთვებიან სკოლებიც, საზოგადოებაც და კიდევ უფრო მეტად გაფართოვდება ეს შეხვედრები. დღეს როგორც მოგეხსენებათ, ევროპის დღეებისადმი მიზღვნილი ღონისძიება ჩატარდა. რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნისთვის ევროპასთან მეტი ინტეგრაცია, მეტი დაახლოება ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც თქვენ მოისმინეთ პრეზენტაციის მსვლელობის დროს, აქ საუბარი იყო უშუალოდ ჩვენს კულტურაზე, საუბარი იყო ჩვენს ტურისტულ პროდუქტზე, თუ რა შეგვიძლია შევთავაზოთ ჩვენ ვიზიტორებს ჩვენი ქალაქის თვალსაზრისით როგორც ტურისტული პროდუქტი და ჩემი აზრით მნიშვნელოვანია ევროპის დღეებისადმი მიზღვნილი ღონისძიებების განხორციელება, რაც რა თქმა უნდა არის ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი როგორც ევროპისთვის. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა რეგიონულ საკითხებში პრემიერ-მინისტრის მრჩეველმა სოზარ სუბარმა, იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულმა ზვიად შალამბერიძემ და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა საჩხერეში სურსათის ეროვნული სააგენტოს იმერეთის რეგიონული სამსახურის თანამედროვე სტანდარტის ოფისი გახსნეს. ახალი ოფისი ყველა საჭირო ინვენტარით და ტექნიკური საშუალებით არის აღჭურვილი. შენობაში განთავსებულია სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფი სოფლის მეურნეობის
ლაბორატორიაც. სტუმრებმა სურსათის ეროვნული სააგენტოს სპეციალიზებული ტექნიკაც დაათვალიერეს და საჩხერის რეგიონული სამსახურის თანამშრომლებს შეხვდნენ. საჩხერეში სურსათის ეროვნული სააგენტოს ახალი ოფისის გახსნას გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე იური ნოზაძე, სურსათის ეროვნული სააგენტოს უფროსი ზურაბ ჩეკურიშვილი, სამინისტროს სოფლის მეურნეობის ლაბორატორიის უფროსი ირაკლი გულედანი, საჩხერის მაჟორიტარი დეპუტატი პაატა კვეჟინაძე და საჩხერის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი თვითმმართველობის ხელმძღვანელი პირები ესწრებოდნენ. საზოგადოებამ ყველამ დაინახა, რამდენად მნიშვნელოვანია სურსათის უვნებლობა, ასევე მცენარეთა დაცვის საკითხები, რაზეც ჩვენი სამინისტროს სურსათის ეროვნული სააგენტო მუშაობს. მას სჭირდება ადეკვატური, ახალი, თანამედროვე ინფრასტრუქტურა. ჩვენ ფაქტიურად ყველა რეგიონულ ცენტრში გვაქვს სურსათის ეროვნული სააგენტოს ახალი ოფისი და განახლებული ინფრასტრუქტურა, მაგრამ მუნიციპალიტეტების დონეზე დავიწყეთ ახალი ინფრასტრუქტურის განვითარება, სადაც ჩვენი სამსახურთან ერთად არის ჩვენი ლაბორატორიული გაყოფილებები წარმოდგენილი. ესეთი ერთ-ერთი პირველი ოფისი თანამედროვე გაიხსნა დღეს საჩხერის მუნიციპალიტეტში, სადაც სურსათის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლებთან ერთად იმუშავებენ ლაბორატორიების სპეციალისტები და გვექნება მინი ლაბორატორია, რომელიც სურსათის უვნებლობის, ვეტერინარიისა და მცენარეთა დაცვის ძირითად მიმართულებებში შეძლებენ პრობლემური საკითხების გარკვევას. ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ჩვენის გამოწვევები, რომელიც გვაქვს მცენარეთა დაავადებების, ცხოველთა დაავადებების, თულნებელი სურსათის კუთხით, დავძლიოთ. მათ შორის ახალი რეგულაციების კუთხით ინფორმაცია მივიტანოთ მოსახლეობამდე. აქ არის ასევე ტრეინინგ ცენტრი წარმოდგენილი და ჩვენ გვექნება რეგულარული კომუნიკაცია ხალხთან, მოსახლეობასთან, ფერმერებთან იმისთვის, რომ რეგულაციების დანერგვა მაქსიმალურად უმტკივნეულო იყოს მათთვის და ასევე იყოს სასარგებლო იმისთვის, რომ მათი კონკურენტუნარიანობა ზოგადად გაიზარდოს სოფლის მეურნეობაში. გაიხსნა კიდევ ერთი სურსათის ეროვნული სააგენტოს ფილიალი იმერეთის რეგიონში, კონკრეტულად საჩხერეში. ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი ფილიალების გახსნა ჩვენი მოსახლეობისთვის, იმ გლეხებისთვის, რომელსაც დღითი დღე სულ უფრო და უფრო მჭიდრო ურთიერთობა უნდა გქონდეთ ესეთი ტიპის ორგანიზაციებთან. ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ ზოგადად სურსათის ეროვნულ სააგენტოსთან, სამხარეო ადმინისტრაცია, იგივე აზიური ფაროსანის წინააღმდეგ ბრძოლაში და სხვადასხვა მიმართულებებით. ვინც იცის როგორ გამოიყურებოდა ძველი ფილიალი, იმას ნამდვილად არ ქონდა არავითარი კავშირი სურსათის უვნებლობასთან, ავარიული შენობა იყო. ეს არის ხედავთ თანამედროვე შენობა, ყველა პირობა არის, რომ თავიანთ საქმიანობა შეასრულონ. იქნება ლაბორატორიის დამონტაჟება, რომელიც ყველა მნიშვნელოვან ანალიზს გააკეთებს, რაც რაიონს სჭირდება. ეს იქნება ცხოველებთან დაკავშირებით, ხორბალთან, მცენარეულებასთან. ეს არის ძალიან კარგი საქმე და მიხარია, რომ დღეს ეს გაიხსნა, ჩამბრძანებული იყო მინისტრი თავის თანამშრომლებთან ერთად და შეგვიყვირდნენ გვერდზე დგომას, ჩვენც რაც შეგვეძლება რაიონს, გვერდზე დაუდგებით, რომ ეს მნიშვნელოვანი საკითხი მაღალ დონეზე იდგას ყოველთვის. იცით ადრე საერთო არექცეოდა ყურადღება ამას, რომ იყოს საუბარი ბაზარი თვითონ დაარეგულირებს ყველაფერს. ეხლა ეს ასე აღარ დგას და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მოსახლეობა მიიღოს ხარისხიანი პროდუქტი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს. თქვენ ნახეთ დღეს საჩხერეში სტუმრად იმყოფებოდა მინისტრი ბატონი ლევან დავითაშვილი, ასევე მოადგილეები, სურსათის უვნებლობის ხელმძღვანელი, სამსახურის ხელმძღვანელები, რომელთა დიდი მხარდაჭერით, მონდომებით და ინიციატივით ეს საქმე, როგორც ხედავთ, დასრულდა და საკმაოდ წარმატებით განხორციელდა. ჩვენთვის მუნიციპალიტეტისთვის აქვს ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა. ხედავთ, რომ შენობა აღჭურვილია თანამედროვე სტანდარტებით, ფუნქციონირებას დაიწყეს მასში ლაბორატორია, ეს ხელს შეუწყობს ადგილზე შემოწმებული იქნას და ხარისხიანი პროდუქტი მივიღოთ ჩვენ და ასევე სხვადასხვა პროგრამებში, რომელიც ხორციელდება სახელმწიფოს მხრიდან, მათ შორის გამოვარჩევ ფაროსანას პროექტს, ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ ამ გუნდთან და როგორც ერთი ორგანიზმი, მუნიციპალიტეტის და სურსათის უვნებლობის სამსახურით ჩვენ მზათავად, რომ მივიღოთ მონაწილეობა მოსახლეობისთვის მეტად მნიშვნელოვან პროექტებში.
ჭიათურის მუნიციპალიტეტში პედაგოგთა საერთაშორისო დღე აღინიშნა ღონისძიება, რომელიც მერიის მხარდაჭერით და კულტურის ცენტრის ორგანიზებით შედგა აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო თეატრში გაიმართა. საღამოს იმერეთის გუბერნატორის პირველი მოადგილე იოსებ ხახალეიშვილი, ჭიათურის მუნიციპალიტეტის მერი გივი მოდებაძე, მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს უფროსი ლალი კაპანაძე და ადგილობრივი ხელისუფლების სხვა წარმომადგენლები ესწრებოდნენ. გუბერნატორის მოადგილემ ქალაქის მერმა და მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს უფროსმა პედაგოგებს პროფესიული დღესასწაული მიულოცეს და მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლებში გამოვლენილი წარმატებული პედაგოგები დააჯილდოვეს. ღონისძიებაში ადგილობრივი შემოქმედებითი კოლექტივები იღებდნენ მონაწილეობას. ღონისძიება ჭიათურის მუნიციპალიტეტის მერიის მხარდაჭერით და ჭიათურის კულტურის ცენტრის ორგანიზებით გაიმართა. დღეს ჭიათურაში აღნიშნეთ პედაგოგის საერთაშორისო დღე, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და თითოეულ პედაგოგს მიუღმოცავ პროფესიული დღესასწაული. განათლება არის მთავარი პრიორიტეტი ჩვენი ქვეყნის განვითარების და სწორედ ამიტომ განსაკუთრებული ყურადღება ჭირდება იმ ადამიანებს, ვინც ზრუნავენ ჩვენი მომავალი თაობის აღზრდაზე, განათლებაზე. სახელმწიფო შესაძლებლობის დაკვრად მაქსიმუმს აკეთებს იმისათვის, რომ დააფასოს პედაგოგის საქმიანობა. მრავალი გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომელიც სასწავლო პროცესს უფრო წარმატებულს და უფრო შინაარსიას გახდეს როგორც მოსწავლეებისთვის, ასევე პედაგოგებისთვის და მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართული განათლების სისტემა იქნება ერთ-ერთი წარმატებული და ერთ-ერთი გამორჩეული სასწავლო სისტემა ყველასათვის. მთელი გულდასრულით მინდა მიულოცო პედაგოგებს მასწავლებელთა საერთაშორისო დღე, უსურო ჯანმრთელობა და ბედნიერება. მე აღვნიშნე, რომ მათზე დგას ნამდვილად ჩვენი ქვეყანა, მათ სწავლებაზეა ნამდვილად ძალიან ბევრი რამე დამოკიდებული და მინდა წარმატებები უსურო. დღეისათვის განათლების სფერო ერთ-ერთი ნომერ პირველი პრიორიტეტია. ეს ყოველთვის ასე იყო და რა თქმა უნდა, პირველ რიგში იდეა, რომ აღვნიშნა მასწავლებლის საერთაშორისო დღე, სწორედ აქედან წამოვიდა. დღე, რომელსაც მსოფლიოს 100-ზე მეტი ქვეყანა აღნიშნავს, როგორ შეიძლებოდა, რომ ასეთი დღე ჩვენ საქართველოშიც არ აღნიშნოთ, იმდენად მნიშვნელოვანია. პროფესია თვითონ პედაგოგის. აი აქედან გამომდინარე შევაჩერეთ ყურადღება, რომ მასწავლებლის საერთაშორისო დღე აღვნიშნა მაღალ დონეზე. პირველი პროექტი შედგა გასულ წელს და იმდენად დიდი მოწონება დაიმსახურა, გაგრძელება მოყვა. და რა თქმა უნდა, ეს პროცესი გრძელდება. დღეს ჩვენ დავაჯილდოვეთ 24 წარმატებული პედაგოგი. მე მჯერა, რომ მომავალ წელს მათ რიგებს კიდევ ბევრი ღვაწლმოსილი და დამსახურებული პედაგოგი მიემატება. ყველა პედაგოგს ულოცავ პროფესიულ დღეს. მინდა გითხრათ, რომ დღეს ვარ ძალიან ბედნიერი. მინდა მადლობა გადავუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ სიხარულში მიიღო მონაწილეობა. მასწავლებლის შრომა დასაფასებელი ყოველთვის იყო, მაგრამ ისე როგორც დღეს არის, მე მგონი არასოდეს არ ყოფილა, ამიტომ მე მინდა ყველას მადლობა გადავუხადო. საჩხერის ობოლათ სიმაკურიძის სახელობის კულტურის ცენტრში პედაგოგებისადმი მიწყვნილი ღონისძიება გაიმართა. რესურს ცენტრის დირექტორმა ცისმარი მაჭარაშვილმა მუნიციპალიტეტის მასშტაბით განათლების სისტემაში მიმდინარე პროექტებზე და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. სასკოლო სისტემაში მრავალწლიანი მუშაობისთვის მადლობის სიგელები და მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროსგან სიმბოლური საჩუქრები გადაეცათ საირხის საჯარო სკოლის ყოფილ დირექტორს დოდო კობეშავიძეს, სავანის საჯარო სკოლის ყოფილ დირექტორს ლამარა კუპრაშვილს, აკაკი წერეთლის სახელობის საჩხერის ნომერ 1 საჯარო სკოლის ყოფილ პედაგოგს მარიამ სადუნიშვილს და საჩხერის ნომერ 1 საჯარო სკოლის ყოფილ მასწავლებელს როზა გელბახიანს. ხოლო საუკეთესო სკოლის სტატუსი მერჯევის საჯარო სკოლამ და ირაკლი ბაზაძის სახელობის მახათაურის საბაზო სკოლამ დაიმსახურა. წელს დასახელდნენ 2018-2019 სასწავლო წლის საუკეთესო პედაგოგები, სულ 13 პედაგოგი დაჯილდოვდა. ყოველწლიურად მსოფლიოს 100-ზე მეტ ქვეყანაში 5 ოქტომბერს პედაგოგები პროფესიულ დღესასწაულს ზეიმობენ. საჩხერეში ღონისძიება საჩხერის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ორგანიზებით გაიმართა. პედაგოგთა დღე მსოფლიოს მასშტაბით აღინიშნება და ეს დღე, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მე მინდა მიულოცო ჯერ ჩვენი მუნიციპალიტეტის პედაგოგებს და მერე ჩვენი ქვეყნის ყველა პედაგოგს. წარმატებული საქმიანობა მინდა უსურვო მათ და ხანგრძლივი და ნაყოფიერი მოღვაწეობა.
ეს არის ერთგვარი აღიარება პედაგოგის შრომის, პედაგოგის ღვაწლის და დამსახურების. იმიტომ რომ ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ ქვეყნისთვის, საერთოდ ზოგადად მომავალი თაობისთვის. აი საქმიანობა ძალიან დიდ პერსპექტივას უკავშირდება და აქედან გამომდინარე პედაგოგის შრომა სათანადოდ უნდა იყოს დაფასებული და საზეიმოთაც უნდა იყოს ბუნებრივი აღნიშნული. ჩვენ ამ დღისთვის ყოველთვის ვავლენთ საუკეთესო მასწავლებლებს და საუკეთესო სკოლებს. ეს არის რესურს ცენტრის მიერ შემუშავებული კონკურსი, მათი დადგენილია პირობები და ყოველ წელს შეირჩევა ახალი სკოლა და ახალი მასწავლებლები. რაც შეეხება სკოლას, მიღებული ჯილდო არის გარდამავალი, ანუ ყოველ მომდევნო წელს ახალი სკოლა ხდება წლის საუკეთესო სკოლა და მასწავლებლებიც იმის დამიხედვით ის უფრო მეტი დამსახურება აქვს და გამარჯვება როგორც ადგილობრივ, ეროვნულ, ისე საერთაშორისო კონკურსებში, აი ამ კრიტერიუმებით გამოვლინდებიან საგნის საუკეთესო მასწავლებლები. მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ მოგეხსენებათ, სახელმწიფოს პოლიტიკა მიდის იქით, რომ მასწავლებლები ძალიან დაფასებულები ხდებიან, მათი ხელფასი იმატებს, პროფესია ისედაც ყოველთვის დაფასებული იყო, მაგრამ ახლა განსაკუთრებული ყურადღება ექცევა სახელმწიფოს მხრიდან განათლების სისტემას, ასევე განათლების სამინისტრო თვითონ უკეთებს ორგანიზებას საუკეთესო მასწავლებლების გამოვლენას და ეს ჩვენი კონკურსები, ასე ვთქვათ, ერთგვარი შესავალია, რომ მე ჩვენმა მასწავლებლებმა გაბედონ და უფრო მაღალი დონის კონკურსში მიიღონ მონაწილეობა, ასევე ჩვენ გვყავს ეროვნული ჯილდოს კონკურსში მონაწილე მასწავლებლები 2 წლის განმავლობაში 2017 და 2018 წელს საჩხერის მეორე სკოლის მასწავლებლები საუკეთესო 10-ში და 5-ში მოხვდნენ, ასე რომ ეს ჩვენი ღონისძიება ხელს უწყობს იმას, რომ უფრო მეტი მასწავლებელი წავახალისოთ, რათა მათ უფრო მეტ კონკურსში მიიღონ მონაწილეობა და უფრო მეტად წარმოაჩინონ ჩვენი რაიონი. მასწავლებელი ყოველთვის დასაფასებელია, ყოველთვის მარტო ერთ დღეს კი არა, ყოველ დღეს დასაფასებელია. ისეთია რომ ზრდის მომავალ ახალგაზრდებს, მომავალ თაობას, მომავალ პედაგოგებს, მომავალ ექიმებს, მომავალ პროფესორებს და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან მომწონს ეს და იმიტომაც წამოვედი დღეს აქ. ლარი უცხოურ ვალუტასთან მიმართებაში კვლავ გაუფასურდა. ეროვნული ბანკის მონაცემებით დღეს 1 ამერიკული დოლარის ღირებულებამ 2 ლარი და 96 თეთრი შეადგინა. 1 ევრო კი 3 ლარი და 25 თეთრი ღირდა. გაგაცნობთ ამინდის პროგნოზს. ხვალ 8 ოქტომბერს მცირე ნალექია მოსალოდნელი აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში. ჰაერის ტემპერატურა ღამით +8, დღისით კი +24 გრადუსი სითბოა ნავარაუდები. ხანმოკლე წვიმაა მოსალოდნელი დასავლეთ საქართველოში. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი 10-15 მეტრი წამში. ჰაერის ტემპერატურა ღამით +11 გრადუსი იქნება, ხოლო დღისით ჰაერი +28 გრადუსამდე გათბება.